მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშედა ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები, პირდაპირი ჩართვები, ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი, ხუთშაბათი. როგორი იქნება ხუთშაბათი დღე თქვენთვის? როგორი იქნება ხუთშაბათი დღე თქვენთვის? თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი პირადი ურთიერთობები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, მასთან ურთიერთობა, დაპაუზებული ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათ დღეს. ნახოთ ეს ყველაფერი როგორ განხორციელდება და თქვენ აი ამ ყველაფერთან მიმართებაში როგორ ხედავთ ლენორმანი. ერთმა ქალბატონმა მომწერა, რომ რატომ ხართო ასეთი ხისტიო და რატომ არის თქვენი ვიდეოები ასეთი უარყოფითი შინაარსის შემცველიო. იცი, სხვადასხვა დავფიქრდი მე ამაზე. ასეთნაირად არ მიფიქრია და არ ჩემი მიზანი არ არის, რომ იყოს უარყოფითი ეს ინფორმაცია, რომელსაც თქვენ გაწვდით. პირიქით, ყოველთვის მოწადინებული ვარ, რომ კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ვიფიქრე და იცით რა არის ეს ტარო ზოგადად, ხო, აი ისე არის მოწყობილი, რომ იღებს ვიღაცის ინფორმაციას, გესმით? ვიღაცის ინფორმაციას იღებს და იმას ვაჟღერებ მე თქვენთვის. რამდენადაც ექიმთან ჯანმრთელი ადამიანი არ მიდის, ხო, ალბათ ტაროსაც არ უსმენს ძალიან ხიარული, ძალიან ბედნიერი ადამიანი. ტაროს მომართავენ ძირითადად უფრო პრობლემებით, ხო? ვის რა პრობლემა აქვს, ვის რა პრობლემა აქვს. მე არ ამგონია, რომ ვისაც დალხენილი აქვს ცხოვრება, იმას დააინტერესდეს ტარო. არ ამგონია. ყოველ შემთხვევაში ტაროს მომართავს ისეთი ადამიანი, ვისაც აქვს პრობლემა პირად ურთიერთობებში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის პრობლემა და ასე შემდეგ. და ალბათ აქედან გამომდინარე ინფორმაცია, რომელსაც მე ვაჟღერებ, მე კი არა, უბრალოდ ტარო მაწვდის ამ ინფორმაციას, მეტი წილი მაწვდის აი ესეთ რაღაც უარყოფით ინფორმაციას, იცით? აი თქვენ ხო ბევრნი ხართ, ხო? აი თითქმის ჩემს არხზე ხართ 5000 ადამიანზე მეტი, ხო? აი ეს 5000 ადამიანი უყურებს, შეხედავს ახლა ამ ვიდეოს. აი ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის მე და მე ამ ინფორმაციას ვკითხულობ აი იმ კონკრეტული ადამიანისთვის. ხომ გესმით? ესე იგი, დღეს ახლა შემოგთავაზებთ ხუთშაბათი დღის პროგნოზს. ვინც ახლა თქვენ მიყურებთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ინფორმაციასაც აიკითხავს ტარო. შეიძლება თქვენ იყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ. და თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, ვიზე რეზონირდება, ვის სიტუაციასთან იქნება ყველაზე ახლოს ეს ინფორმაცია, რასაც თქვენ მოგაწვდით ახლა. ესე იგი, თქვენ წინაშე იქნება ლენორმანის დასტა და პირველი ვარიანტისთვის, მოდით ვნახოთ, აბა, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს. ხუთშაბათი დღის პროგნოზი, პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, ნახეთ, დაკავშირებულია თქვენს პირად ურთიერთობასთან, პარტნიორულ ურთიერთობასთან. ვნახოთ, რა გაგრძელება იქნება ამას. სოციუმში ხუთშაბათ დღეს ჩანს თქვენი ურთიერთობა სოციუმში, სავარაუდოდ მიწერ მოწერა. მოდით ვნახოთ, აბა, აქვე შევეკითხოთ ხუთშაბათი დღის გადასახედიდან ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ვნახოთ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მოდით ახლა ამას მე არ გავაჟღერებ და თქვენ თვითონ შეხედავთ როგორ განვითარდება. კარგით, ეს შეკითხვა აღარ ნადამესვა, როგორც ეტყობა. კარგით, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ხუთშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის.
როგორ ჩანს, როგორი იქნება, აბა ვნახოთ, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. ფინანსები. ახალი სამსახური თუნდაც, აბა ვნახოთ, როგორ ჩანს. ძალიან კარგად, ნახეთ, ფინანსებთან არის დაკავშირებული. თქვენი ფინანსები მრავლდება ისე, როგორც ზღვაში თევზი. მაგრამ ნახეთ, რაღაცა უშლის ხელს. ის პერსპექტივას, რაც არის დაფარული ინფორმაცია ამ ეტაპზე. მოდით ამასაც არ გავაჟღერებ ხმამაღლა. რამდენადაც ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ ხუთშაბათ დღეზე, ხო? ხუთშაბათ დღეს, აი ესეთნაირად ჩანს თქვენი კმაყოფილება ფინანსური თვალსაზრისით. მესამე. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ხუთშაბათ დღისთვის თქვენს ჯანმრთელობას ლენორმანი. ძალიან კარგად, ძალიან კარგად, რომ თქვენ აქცევთ თქვენს თავს ყურადღებას, თქვენს ჯანმრთელობას და ეს ჩანს კიდევაც. თქვენ მყარად გეხართ თქვენს, რო იტყვიან, საფუძვლიანი ჯანმრთელობა გაქვთ და ასე გააგრძელეთ. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა. როგორ ჩანს სოციუმში თქვენი ურთიერთობა? სოციუმში, ამოვიდა სოციუმი ეგრევე. ამოვიდა სოციუმში ეგრევე. სოციუმთან დაკავშირებით თქვენ ხართ გაწონასწორებული, მშვიდი. და არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა ინფორმაცია გაიგოთ სოციუმიდან, რაც დაკავშირებული იქნება პირად ურთიერთობასთან. და ამასაც არ გავუსწრებ მოვლენებს. არ გავუსწრებ მოვლენებს. თქვენ თვითონ შეხედავთ, როგორი იქნება ყველაფერი. და ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. როგორ გამოიყურება თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის? ხუთშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი, რას გეგმავთ? რაღაცას გეგმავთ ფინანსებთან დაკავშირებით უფრო მეტად, ან შეიძლება ისეთ რა არის, შეიძლება იყოს რაღაც მეორე ვარიანტი, რაღაც სალაპარაკო გაქვთ თქვენ. სალაპარაკო რაღაც საქმეზე, აი ამ საქმის სიმყარეზე. აი ოჯახზე თითქოს, ეს ეხება თითქოს ოჯახსაც, გესმით? აი რაღაც ისეთი საუბარი, ეს გაქვთ საუბარი, ან და სიტუაცია, რაღაც სიტუაცია გაქვთ დაგეგმილი ხუთშაბათი დღისთვის, რომელიც უფრო ოჯახთან არის დაკავშირებული. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი ხუთშაბათი დღის ინფორმაცია. ძალიან სიღრმეებში არ შევედი, იმიტომ რომ ცით მოვლენებს არ გადავახდი თავს. ეს მოვლენები უკვე ცდებოდა ხუთშაბათ დღეს. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი ხუთშაბათი დღე, სასიხარულო. შვენიერი, კარგი. აი ნახეთ, მეორე ვარიანტისთვის, რაც დაკავშირებულია თქვენს ურთიერთობასთან. პირად ურთიერთობასთან. ძალიან კმაყოფილება ჩანს თქვენი და სიხარული. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ხუთშაბათი დღისთვის. ხუთშაბათი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ, როგორ ჩანს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან. არის აქ რაღაცა ინფორმაცია მოდის, რაღაც ხუთშაბათს ფრთხილად იყავით ჩემოკარკო. რაღაც განახლება ხდება თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსების. რაღაც სიახლეების შეტანას აპირებთ და ძველს უშვებთ წარსულში. ძალიან კარგი, განაახლეთ. ჯანმრთელობა ხუთშაბათი დღისთვის. ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჯანმრთელობას ხუთშაბათი დღისთვის. მეორე ვარიანტი. ხუთშაბათი დღისთვის ჯანმრთელობა. გამოიყურება აი ასეთნაირად, ძალიან კარგად. აი ხუთშაბათი დღისთვის მეორე ვარიანტი, შვენივრად კარგად გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა, როგორ გამოიყურება თქვენი ურთიერთობა სოციუმში.
სოციუმში აქ პარტნიორული რაღაც ურთიერთობა ჩანს და ძალიან ესე იგი ეს ორი არგანი ამოვიდა პირად ურთიერთობაში ზუსტად ეს ორი არგანი მეორე ვარიანტისთვის და სოციუმშიც ჩანს აი ეს ურთიერთობები ეტყობა სოციუმშიც გაქვთ თქვენ ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან და ამოვიდა აქაც საინტერესოა ძალიან და ბოლოს ჩანაფიქრი თქვენი ხუთშაბათ დღეს მეორე ვარიანტისთვის თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჩანაფიქრს ხუთშაბათ დღეს ხუთშაბათი დღისთვის ვნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი რაღაცა გზა ჩანს შემოკარგო გზა აბა მე მესამე არგანსაც ამოვიღებ წარსულზე ფიქრი ამბავი რომელიც ინფორმაცია მოდის თქვენკენ რომელიც უკავშირდება თქვენს წარსულს თითქოს წარსულთან არის დაკავშირებული აბა ვნახოთ როგორი ხასიათის არის ეს ინფორმაცია კარგი ინფორმაცია მაგრამ რაღაცა მოყვება ამას კიდევ რაღაც ეშმაკობა საფუძვლად მოყვება ეშმაკობა და რაღაცა დანაკარგი ამიტომ ფრთხილად იყავით აი ამ წარსულთან დაკავშირებით რომელსაც თან ახლავს არც ისეთი კარგი ინფორმაცია ეს არის დანაკარგი ეშმაკური ვიღაც ადამიანი მოკლედ რაღაცა ფრთხილად იყავით რა თუ ასეთ ადამიანთან გაქვთ თქვენ დაგეგმილი რაღაცა დიალოგი შეხვედრა აი იდეა ეს მესამე არკანიც ამოვიდა ვიღაცა რომელიღაც ადამიანის ინფორმაცია დაიჭირა ეხლა ტარომ და აი ამ ინფორმაციას მაწვდის ესე იგი ხუთშაბათი დღისთვის თქვენ რასაც გეგმავთ ხო ან ვისთანაც გეგმავთ ამ დიალოგს ურთიერთობას ეს უკავშირდება წარსულს ეს ადამიანი წარსულიდან მოდის და ეს ადამიანი არც ისე სანდო არ არის აი მაგისი თქმა უნდა ტაროს იმიტომ რომ სამი არკანი ზედიზედ ნახეთ ამოვიდა ეს სამი არკანი ზედიზედ რა ქვია აი ესეთი ვიტყვი ჩანაფიქრი ეშმაკური ჩანაფიქრი დანაკარგი და აგრეთვე დიპლომატიური მიდგომა თქვენთან ეს ადამიანი ცდილობს თქვენთან რაღაც დიპლომატიური ურთიერთობის დამყარებას მოკლედ აი ესეთი იყო მეორე ვარიანტისთვის ესეთი იყო ეს ხუთშაბათი დღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებოთ ტაროს მიმართ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება და წარმატებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. აპლიკაციებია მითითებული იქ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. 599577 343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და წარმატებული ხუთშაბათი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.